ევროპა ერთის მხრივ სააფთიაქო ნარკომანიასთან და მეორეს მხრივ თვითმკურნალობასთან ბრძოლას აგრძელებს. დღეს ჯანდაცვის სამინისტრომ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან გაფართოვებულ შეხვედრაზე დაგეგმილი და მიმდინარე ცვლილებები კიდევ ერთხელ განიხილა. უწყების წარმომადგენლების თქმით, ბოლო 4 წლის განმავლობაში ადმინისტრაციული სანქციების ორგზის გამკაცრება შედეგი არ მოუტანია და ინსპექტორებამ გამოავლინა, რომ აფთიაქები კოდეინის შემცველ პრეპარატებს 99.99% ურეცეპტოდ გასცემენ. შეხვედრაზე ანტიბიოტიკების თვითნებურ გამოყენებაზეც გამახვილდა ყურადღება, რაც საკანონმდებლო ცვლილებების ამტკიცების შემდეგ აიგრძელება. საქართველოს ეს სტატისტიკა არ არსებობს, თუმცა მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნის მონაცემებით პაციენტების მართვისას ანტიბიოტიკების არაკონტროლირებადი, არააუცილებელი და აქედან გამომდინარე ზედმეტი გამოყენება ყველაზე კარგ შემთხვევაში ეს არის 1/13, ყველაზე ცუდ შემთხვევაში 70-80%. ორივე ციფრი ძალიან მაღალი. ანტიბიოტიკის უკონტროლო გამოყენება ძალიან დიდი რისკის შემცველია და ძალიან ბევრი ქვეყანა მას აიგივებს ტერორიზმთან. მას შემდეგ, რაც მინისტრის ბრძანებით ნარკოტიკული თრობის მისაღწევად გამოყენებულმა 6 ფარმაცევტულმა პროდუქტმა მეორე ჯგუფიდან პირველში გადაინაცვლა და კიდევ უფრო მკაცრ კონტროლს დაექვემდებარა, ნარკომანიასთან ბრძოლის მეორე ეტაპზე ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით კოდეინისა და ეფედრინის შემცველი ნივთიერებების ურეცეპტოდ გაცემა უკვე სისხლის სამართლებრივ დევნას გამოიწვევს. ყველაზე ცნობილია მაგალითად გაბაგამა, გრიმოდინი, იმოვანი, სომნოგამა, ტროპიკამიდის თვალისწვეთები. ეს არ იყო იმ ჯგუფის მედიკამენტებში, რომელთა გაცემაც უნდა მომხდარიყო რეცეპტის საფუძველზე, ფორმა ნომერი 2 რეცეპტის საფუძველზე. სამინისტროს ინიციატივით მოხდა მათი გადატანა პირველი ჯგუფის ფარმაცევტულ პროდუქტში, რის გამოც რის საფუძველზეც ის უკვე დაექვემდებარა ფორმა ნომერი 2 რეცეპტის საფუძველზე გაცემას. გარდა ამისა, ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, აფთიაქების ინსპექტირება უფრო ინტენსიური გახდება, რაც შეეხება მთავრობის მიერ დაგეგმილი საკანონმდებლო ცვლილებების სავარაუდო უარყოფით შედეგებს, როგორც აფთიაქო ქსელის, ასევე სამინისტროს წარმომადგენლები მედიკამენტებზე ფასების ზრდას გამორიცხავენ. რეცეპტის მისაღებად ექიმებთან უფრო ხშირი ვიზიტების შესახებ მოსახლეობის უკმაყოფილებას კი იმით პასუხობენ, რომ თვითმკურნალობით მიღებული უკუ შედეგი გაცილებით საზიანოა და მის გამოსწორებასაც უფრო მეტი ფინანსები სჭირდება. მე შევსავარ იმაზრისაგან, რომ პაციენტს შეუძლია დაუსვას ყოველგვარი ლაბორატორიული გამოკვლევების გარეშე თავისთავად დიაგნოზი და დაინიშნოს მკურნალობა, სწორედ ამან მიგვიყვანა იმამდე, რომ დღეს ქვეყანაში არის მკურნალობის ძალიან მაღალი დონე. 3400-მდე მედიკამენტი ცალსახად გაიცემა რეცეპტით. ეს არის პირველადი მოხმარების მედიკამენტები, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში პაციენტს შეუძლია მიიღოს ყოველგვარი რეცეპტის და ექიმთან ვიზიტის გარეშე. ცვლილებები ნარკოტიკული საშუალებების, ფსიქოტროპული ნივთიერებების, პრეკურსორებისა და ნარკოლოგიური დახმარების შესახებ და ნარკოტიკული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონებში შედის, რომლებსაც პარლამენტში უკვე განიხილავენ. სიახლეების მიხედვით განისაზღვრება, თუ რა რაოდენობით იქნება დასაშვები ნარკოტიკული თრობის გამომწვევი ნივთიერებების საქართველოში შემოტანა. სააფთიაქო და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებისთვის კი დარღვევაზე სისხლის სამართლის გარდა პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხიც დადგება.